აუ ბიჭიკია ბიჭო, რადე მემართ ამ საახალწლო დროისო და კინაღამ გამევიწვი საკუთარ სახლში ბიჭო. რატო ბიჭო, მაშხალა ისროლე? არა ბიჭო, არა, იგი რა ნაძვის ხეს გოუშთა ცეცხლი რა. მერე ვერ დარეკე ბიჭო სახანძროში? რა იყო იცი? თვრალი რო ვიყავი თავიდან მეგონა მჭვიალობს ნაძვის ხე მგობარა. მერე აქე დივაკრესლუები რო ამჭვიალდა, ფარდე-ფადე იწყო მჭვიალი მაცივარმა იატაკმა შევიკადრე და დავრეკე. აბა მარტო რა შევაგროვდი ბიჭო იმას. შენება დედამიწა, გადამრევენ ესენი გადაირევენ რაც მოგადგება ბიჭო ენაზე და თავში მეიპირო ყველაფრის დაწერა ხო არ შეიძლება ბიჭო. სახალისო ამბებიო წერია აწერია სათაური და მერე წერია მეტეორიურად აგვეცესო მე რო ვიხალისი ეხა ისე იხალისა მისმა რედაქტორმა. რა ჯიჯი ქიაბიძია. შენ თავზე ლაპარაკები? რა ვქნა ბიძია მიყვარს ხანდახან ჩვენ ხალხთან ლაპარაკი და ველაპარაკები. შენ რა შევ ბიძია რა ვახ? მე რას ვიძამ, კარგად ვარ, რა ვიცი. ერთი გამოცდა დამჩა და. შენ ახლა მომისმინე რომელ კურსზე ხარ ახლა? მესამეზე. შენ შაშანაც მესამეზე არ იყავ ბიძია. მიეცი აცი მეოთხე თუ არა ჩაშლი გარომქას მასე. აი კაცო, აი. მესამეზეა. აკადემიური ევიღე და მაგიტო თუ არა. კაია ბიძია აკადემიური. კარგად გიქნია ბიძია ნელ-ნელა უნდა მიყვე სწავლას და არ გედეიწვა. იგონება და მიღები 15-20 წელიწადში დაამთავრებ და აბა რა. შენ არ უნდა მეუბნებოდე მაგას ნამდვილად რა. სხვამ რომ ითხრას კი ბატონო, მაგრამ შენ არა. რა ვიცი, რატო არ უნდა გეუბნებო? რა მინდა და მე ქე მაინც ვსწავლობ და შენ 7 წელი რო აბარებდი, რა ვერ აბარებ, და ბიჭო 7 წელი. აბა შენ რაცხას იჩრიტინებს იმას უსმენ შენ, მე 6 წელს ჩავაბარე ეგრევე. გაგნახავ ეგ არ გინდა? არე, არა, ერთი სათხოვანი მაქვს და ნუ მეტყვი ახლა უარს. რა გინდა მითხე? რა მინდა და უნივერსიტეტში უნდა წამომყვე, ლექტორს უნდა დელაპარაკო შენებურად. არ მიიწერს ნიშანს და რა უყვე. რა გინდა ბიძია შენ? რა გინდა ბიძია მითხარი, სანამ აფერისტობაზე არ დავიჭერენ, არ დავანებებ თავს. ხან მამა ვარ შენი, ხან ბიძა ვარ, ხან ნათლია. ერთხელ მამიდაც ვიყავი, გავთავდი 36 დების კაკაკოკით იგი. ამოდი რა. მომისმინე ეგ ლექტორი ვის შარშან გასწავლიდა? არა, ახალი ლექტორია ეგ. ხო თუ არა შარშანდელთან არ მიმოყვანო თუ არა იქ ეს მერე ხომ რომ მომკალი ხო გახსოვს და ატირე მთელი უნივერსიტეტი. მამა მიკვტავო და ერთი წლის მკვდარი რო შევხვდები ახლა იქ არა მგონია ვინმე ესიამოვნოს გული თუ არ გოგვიწყ. გეხვეწები რა. შენ ხარ ჩემი ბოლო იმედი ჩათვალე. წამომყევი თან მაგარი გოგოა ის რო იცოდე საშენოა, გოუთხოვარია. შეგიძლია რა, მიხვიდი. შენ რომ ხედე ვიცი ახ მე გამოსას მაბარივი თუ გოგოს მირიგებ თუ ქალს მირიგებ. შენ ჩემ გარიგებას ბიჭო, შენ რატო არ მოგყავს ცოლი ერთი მითხარი? რატო არ მოგყავს გამაგებია ცოლი რატო არ მოგყავს? დეიწყო ახლა დეიწყო თავიდან, დავამთავრებ უნივერსიტეტს და მევიყვან. მომისმინე არ უნდა დამიგდე ბიძია, ჭუას და გარიგებ სამოსო ვიცხოვრებ, არ გესმის შენ. მე იყვანე ბიჭო, რა კაია იცი ცოლს რომ მეიყვან? ახლა გამოსასო ჩავაბარებ რომ მიყვალ სახლში ვიღაცას ხო უნდა გოუზიარო ეს ხარ. ცოლი რო გეყოლე დახვდება შემოგეგემება კარებში, გელაპარაკება. შეგენაცვალე, მერე დაждდები აგერ იმას რა ქვია, საჭმელს გაგიცხელებს, მოგიტანს, შენ ჭამ მის გელაპარაკება ამ დროს, მერე ტელევიზორის დაждდები, ფეხბურთია კაი, ეს გელაპარაკება ამ დროს, შენ გენაცვალე ტელეფონზე სახლიდან გახვალ, დაგირეკავს გელაპარაკება, სახლში მოხვალ, გელაპარაკება, აბაზანაში შეხვალ, ეს გარედან გელაპარაკება, მერე ლოგიში დაწობი გელაპარაკება, გელაპარაკ არ მეიყვანო მაგას ბიჭო, აბა რა წამოდი, წამოდი.